ქუთაისში სოციალური მომსახურების სააგენტოს იმერეთის ორგანიზაციის თანამშრომლები აქციას განაგრძობენ. ამჯერად ისინი აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორიაზე შეიკრიბნენ და მათ არასამთავრობო ორგანიზაციები, სახალხო დამცველის წარმომადგენლები და სტუდენტები შეუერთდნენ. სოცმუშაკთა მოთხოვნა სერვისების გაუმჯობესება, თანამშრომელთა რაოდენობის ზრდა და სამუშაო პირობების გაუმჯობესება. აღსანიშნავია, რომ იმერეთის რეგიონში სულ 32 სოციალური მუშაკი მუშაობს. ყველა სოციალური მუშაკი აგრძელებს გაფიცვას. დღეს გვაქვს გაფიცვის მეორე დღე. შეხვედრის ადგილად ავირჩიეთ აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი. როგორც ხედავთ, აქ თავმოყრილი არ არიან მხოლოდ სოციალური მუშაკები, ჩვენ თანადგომას გამოხატავენ არასამთავრობო ორგანიზაციები, სახალხო დამცველის აპარატი, არასამთავრობო ორგანიზაციებიდან შემოგვიერთდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, ფონდი სოხუმი, ადვოკატები, ინერჯორჯია, სამოქალაქო ინიციატივა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ. ასევე მინდა ჩემი საუბარი დავიწყო ბოდიშით ჩვენი ბენეფიციარების მიმართ, რომლებსაც ჩვენ ვერ ვემსახურებით ორი დღეა. გუშინ აქციაზე მყოფ სოციალურ მუშაკებთან მოდიოდნენ ბენეფიციარები დახმარებისთვის და ჩვენ შეძლებს დაგვარას ვცდილობდით მათ დახმარებას, მაგრამ რადგან ამ ეტაპზე გაფიცვის რეჟიმში ვიყოფებით, კიდევ ერთხელ ბოდიშს ვხდი მათ, რომ სულყაფილად ვერ ვახორციელებთ მათი ინტერესების დაცვას. აგრძელებთ ბრძოლას, კიდევ ერთხელ ვამბობ, არა მარტო ჩვენი უფლებების დაცვისათვის, არამედ ვაგრძელებთ ბრძოლას ჩვენი ბენეფიციარების უფლებების დაცვისათვის. ჩვენთვის რა თქმა უნდა ძალიან ძნელია ეს გადაწყვეტილება, რომელზეც მივედით. ჩვენთვის ძალიან ძნელია გაფიცვის შესახებ გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ ჩვენ სხვა გზა არ დაგვრჩა.